ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც გითხარით, გადაცემის მეორე ნაწილში უნდა ვისაუბროთ აქტუალურ თემაზე, არაერთი რეპორტაჟიც ვნახეთ ამასთან დაკავშირებით. ვიცით, რომ ბიზნეს ივანიშვილი ამჟამად უკვე სანქცირებულია ამერიკის სახაზინო სანქციების რუსული პაკეტის, ასე ვთქვათ, ჩარჩოში, თუმცა მას სხვა ქვეყნებმაც დაადეს სანქციები და მათ შორის მოლოდინია, რომ დიდი ბრიტანეთიც დაადებს სანქციას, სადაც სხვადასხვა ექსპერტები საუბრობენ განსაკუთრებულად კინოული იქნება მისთვის, იმიტომ რომ მისი ქონებიდან 95 კომპანია არის ჯამში, რომელიც ბრიტანეთის იურისდიქციის ქვეშ არის ამჟამად, მათ შორის ოფშორულ ზონებში, სადაც ასევე ბრიტანეთის იურისდიქცია ვრცელდება. ძალიან დიდ კომპანიებზეა საუბარი, საქართველოში ფუნქციურ და აქტიურ კომპანიებზეა საუბარი, სადაც ათასობით ადამიანი არის დასაქმებული და გარდა იმისა, რომ ეს ტკინვეული არის ერთმნიშვნელოვნად ბიძინა ივანიშვილისთვის და მისი ქონებისთვის, ეს ამას ეფექტი ექნება ასევე იმ ადამიანებზე, რომლებიც დასაქმებულები არიან ამ კომპანიებში. დღეს სტუმრად ყავს სანდრო ქევხიშვილი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანტიკორუფციული პროგრამების მენეჯერი. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. საინტერესო თემა არის ნამდვილად და ნახეთ პოსტიც გავრცელდა თუ არ ვშთები თქვენი სოციალური ქსელიდან, სადაც იყო ჩამონათვალი იმ კომპანიებისა, რომელიც პოტენციურად შეიძლება მოყვნენ ამ სანქციების ეფექტის ქვეშ. პირველ რიგში მინდა ვისაუბროთ თუ რამდენად ასე ვთქვათ ბრიტანეთის სანქციები რამდენად შეიძლება დაუძვრეს, ასე ვთქვათ, ამ დადებულ სანქციებს, იმიტომ რომ ვიცით, მან მიიღო ოფშორების შესახებ კანონი მარტის აქციების დროს და გარკვეულ რაღაცა ქონების შემოტანაზეც იყო საუბარი, მათ შორის მატერიალური ქონების შემოტანაზე იყო საუბარი, რომელიც სხვა ქვეყნებში ჰქონდა. ანუ გარკვეულწილად რაღაც მოსამზადებელი პერიოდი, რაღაცა მოლოდინი ჰქონდა, თუმცა მაინც მოლოდინობის ეფექტი ამ სანქციას ჰქონდა. თუ არის შესაძლებელი ამ სანქციებიდან თავის არიდება და თუ ნაწილობრივ არის შესაძლებელი, ეგეც რო აუხსნათ ჩვენს მაყურებელს. მოგესალმებით, გამარჯობა. მნიშვნელოვანი თემაა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბევრი გაურკვევლობა არის განსაკუთრებით ქართულ მაყურებელში, ხო, რას ნიშნავს ეს სანქცია, რამდენად ტკინეულია ის, რამდენად უნდა გქონდეს ამ სანქციების იმედი, ხო, და თქვა ჩამოვეკიდოთ თუ არა ამ იმედს, თუ სხვა რამეს. მაგაზე ეს მნიშვნელობა პასუხი რომ არა, იმიტომ რომ მხოლოდ სანქციების იმედად არ უნდა. ანუ ეს აი ანალოგია რო გავავლოთ, შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ ვთქვათ აი რა ხდება, ვთქვათ დასავლეთსა და პუტინს შორის, ხო? ანუ დასავლეთს რომ არ დაედო რუსეთს ფინანსური სანქციები, ეკონომიკური სანქციები, ეს იქნებოდა ძალიან დიდი დახმარება პუტინისთვის. ეს არ ნიშნავს, რომ ომი შეჩერდა ამ სანქციების გამო, თუმცა ამის გარეშე მას გაცილებით უფრო მეტი წინსვლის და წარმატების მიღწევის საშუალება ექნებოდა პუტინს გულისხმობ. იგივე სიტუაცია აქაც, ანუ ავტორიტარისთვის, ვთქვათ, ეს არეალის შეზღუდვას ყოველთვის აქვს ეფექტი, თუმცა ის არ არის ხოლმე გადამწყვეტი, ხო? ანუ ის აუცილებელია, თუმცა არა საკმარისი. აი ეს უნდა მივუძგეთ ამას. და ის ფაქტი, რომ დასავლეთში დაიწყო ფაქტიურად ეს სანქციები, ხო, ეს ივანიშვილის წინააღმდეგ, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ეს არ გაჩერდება, ხო? შეიძლება გქონდეს ამას რაღაცა ვთქვათ, იმ დროს არ მოხდეს, როცა ჩვენ გვინდა, ხო? ან ვთქვათ, გქონდეს საშუალება ბიძინა ივანიშვილს, რომ რაღაცა გვერდითი გზები იპოვოს და ეს ყოველთვის ასე ხდება, თუმცა ის დამაზიანებელი ეფექტი, რაც ამას აქვს, უკვე სახეზეა და უფრო მეტი ექნება. ამიტომ ეს ვთქვათ, ჩვენი წინააღმდეგობის მოძრაობისთვის, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. რას ნიშნავს პირველ რიგში ფინანსური სანქციები, რას ნიშნავს, რომ დასავლური სამყარო ბიძინა ივანიშვილს აღიქვავს როგორც აღარ აღიქვავს როგორც პარტნიორს, როგორც მინიმუმ და უკვე ესე იგი პოლიტიკურ დონეზეც ეს გადაწყდა, რომ ეს ადამიანი აღარ ექვემდებარება გამოსწორებას, ასე ვთქვათ, ხო? თუმცა ამის მიუხედავადაც კი, მაგალითად ამერიკამ მთლიანი სანქციების პაკეტი არ ჩართო და მხოლოდ ის ინდივიდუალურად დაასანქცია მისი კომპანიების გარეშე, ხო? და შემდეგ არის ხოლმე საუბარი, რომ აი მაშინ ასაჭიროა ეს სანქციები. და თქვა, აი სულ ახალი ამბავია, დღეს ბიძინა ივანიშვილის ადვოკატმა გააკეთა განცხადება, სულ ცოტა ხანი. ეთერში შემოსვლამდე გავრცელდა. დიახ, სადაც ის ამბობს, ესეთ ადვოკატი ამბობს ესეთ რაღაცას, რომ ბიძინა ივანიშვილმა, რომელსაც თქვა ერთ შვეიცარიულ ბანკთან ჰქონდა პრობლემა და თავისი თანხები და ოპერაციები გადაიტანა სხვა შვეიცარიულ ბანკში, ახლა ამ მეორე ბანკმაც უკვე გაუჩერა ფაქტიურად მომსახურება და შეუჩერა სერვისები როგორც მას პირადად, ასევე მის ოჯახის წევრებს, მიუხედავად იმისა, რომ მისი ოჯახის წევრები ამერიკულ სანქციებში ჯერ არიან მოხვედრილები.
ამ წერილში ასევე რაღაც წერია, რომ ბიძინა ივანიშვილი ამ ბანკის საშუალებით ინვესტიციებს ახორციელებდა. და ის კომპანიები, რომლებიც ვთქვათ, მის ინვესტიციებზე მუშაობდნენ, ის კომპანიების აღარ უბრუნებენ მის ინვესტიციებს. იმიტომ რომ ის უკვე მოხვდა აი ამ შავსიაში. ანუ რეალურად ამას ჩაჭრული ეფექტი აქვს. რეპუტაციის შელახვიდან დაწყებული კონკრეტულად სერვისების უბრალოდ შეწყვეტით. მიუხედავად იმისა, რომ მათ მისი ფული აქვს, თუმცა ის რადგან არის უკვე დასანქცირებული ადამიანი, მსოფლიოში აღიარებული როგორც ესე იგი არჩევნების გაყალბების, წამების და მოძალადე მთავრობის ლიდერი, ხო? დემოკრატიის უკუსლა და რუსული პაკეტში მოყვა ფაქტიურად. რუსეთთან FSB-სთან მოთანამშრომლი ადამიანი, ანუ ეს ნიშნავდა, ამას ნიშნავდა ამერიკული სანქციები, ის ნელ-ნელა ხდება ხელობა უკვე ვთქვათ არავინ მას ხელს არ ჩამოაყენებს. ერთი სიტყვით რო ვთქვათ, კეთროვანი. კეთროვანი, კი. ანუ ეს გადაჭარბება ნამდვილად არ არის ეს ამ სიტყვის გამოყენება და ჩვენ ფაქტიურად უკვე მის ადვოკატმა დაადასტურა რომ ეს პროცესი მიდის. ხო, რა თქმა უნდა ისინი იმუქრებიან რომ ჩვენ ვიჩივრებთ ასე შემდეგ, თუმცა ეს არ იმუშავებს, იმიტომ რომ უკვე აი განსაკუთრებით უკრაინაში ომის დაწყების მერე რუსი ოლიგარქების სანქციების ტალღა რო დაიწყო, უკვე ჩამოყალიბდა მსოფლიოში, გულისხმობ ცივილიზებულ მსოფლიოს და დასავლურ სამყაროს, უკვე სერიოზული ნოუ-ჰაუ, სერიოზული ეთქვა მთელი ინდუსტრია, მოკლედ, როგორ ვებრძოლოთ აი ამ დასანქცირებულ ხალხს, რომლებიც შემდეგ ყოველთვის ცდილობენ რომ გვერდითი გზები იპოვონ და ამ შემთხვევაში ივანიშვილი რას ცდილობს, რომ გამოიყენოს საქართველოს იურისდიქცია, ხო, ამ სანქციების გვერდის არიდების მხრივ, თქვათ აი ასევე დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ მან თქვათ პანამაში არსებულ ოფშორულ კომპანიის ქვეშ გავლით, რასაც ფლობდა საქართველოში, ეს კომპანიები გადმოიტანა საქართველოს, ანუ ქართულ კომპანიის დაუბეგრავად. დაუბეგრავად, ეს ზუსტად აი ამისთვის გამოიყენა ის ოფშორების კანონი, რომელიც მარტის დროს მიიღეს, ანუ ის აი ამ ცდილობს, რომ ეს გვერდითი ავლის გზები გამოიყენოს რაღაცნაირად. თუმცა აქ ისიც უნდა ითქვას, რომ აშკარაა ჩემი აზრით, რომ ის მაინც არ მოელოდა ასეთი ტიპის სანქციებს. მან ჯერ ეს ინტერვიუში თქვა წინასაარჩევნოდ, რომ მე აღარ ველოდები სანქციებსო და რატო ამბობ ამას? იმიტომ რომ ამერიკა მის დაასანქცირა 27 დეკემბერს, ეს იყო პარასკევი და შემდეგ აი ეს ქართული კომპანიების დაფუძნება მისმა შვილმა უტამ დააფუძნა კომპანია და რომ გადაიბაროს, ახლა მოხდა დიახ და ეს მე რაც ვახსენე, რომ პანამიდან გადმოიტანა, ესეც 31 დეკემბერს მოხდა ამ კომპანიასთან დაკავშირებული ამბები. ანუ 28-29 დეკემბერი იყო შაბათ-კვირა და 31 დეკემბერს, ანუ წინა საახალწლოდ უცებ დაიწყეს აი ამ გვერდითი გზების მოძებნა, ხო? ანუ მას რომ ქონოდა ეს მოლოდინი, რომ სანქციები იქნება, ის თვეებით ადრე მოუვლიდა ამ ყველაფერს და ამ აქაურ ინფრასტრუქტურას შექმნიდა. ამიტომ მე მგონია, რომ ის ილუზიებშია გარკვეულწილად და ესეც უნდა გავითვალისწინოთ, ხო? ანუ თავხსნათ, მან შეგატყობინოთ, რომ უფრო კარგად გავერკვეთ, რატო არის საქართველოში კომპანიის დაფუძნება და ოფშორებიდან კომპანიის საქართველოში გადმოტანა ნაწილობრივ სანქციებიდან თავის არიდება, ანუ რა მექანიზმს უქმნის ბიძინა ივანიშვილს და დაიცვა საკუთარი ქონება და გარდა ამისა მინდა გავამახვილო ისევე ოფშორების კანონზე ყურადღება იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან დიდი რაოდენობის ქონება შემოიტანა ამ ადამიანმა ქვეყანაში დაუბეგრავად, რითაც საქართველოს ბიუჯეტს მილიონობით ლარის ზარალი მიაყენა, მხოლოდ იმიტომ, რომ მან როგორც გადაწყვიტა, რომ ეს კანონი მივიდეს, ეს კანონი პარლამენტმა ერთხმად მიიღო და შესაბამისად ბიუჯეტს აზარალა მილიონობით ლარი, იმიტომ რომ მან ქონებით შემოიტანა ასობით მილიონის. ამიტომ ესეც მინდა იცოდეს მოყურებელმა და რო ვთქვათ, ახლა ეს რატომ არის ნაწილობრივ სანქციებიდან თავის არიდება საქართველოს კომპანიის დაუწყება თუ არის? კი არის, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვიცით რეალურად რა ქონება შემოიტანა მან ამ ოფშორების კანონის მიღების შემდეგ. როგორც მინიმუმ ჩვენ ვიცით, რომ ის ძვირადღირებული ფერწერული ტიროები, რომლებიც მას ჰქონდა, თქვა შეიძლება ამას შეხებულიყო. მაგას გულისხმობ. კი, მას, რაც ცნობილია დაახლოებით მილიარდი დოლარის ღირებულების კოლექცია აქვს, რომელიც სხვადასხვა ადგილას იყო და მან ეს ოპერაცია ამ ქონების გადარჩენის რამდენიმე თვის წინ ჩაატარა.
და რა თქმა უნდა საქართველოს ბიუჯეტს აზარალა აი ამ მორგებული კანონის მიღების შედეგად. ეხლაც აი ამ კომპანიების განმოფორმების პროცესში ის აზარალებს საქართველოს ბიუჯეტს, რადგან ეს ოპერაციები ყველანაირი გადასახადისგან იქნება გათავისუფლებული. ასევე ეს კანონი ასევე ათავისუფლებს ქონების გადასახადისგან ამ ქონებას და კომპანიებს, გარკვეულ ნაწილს, რა თქმა უნდა, დიდი ის არის, ვთქვათ, ბევრი საკითხია და სხვა შორის ძალიან საინტერესო იქნებოდა საგადასახადო ექსპერტებთან საუბარი, ზუსტად რასთან გვაქვს საქმე და რა მოცულობის ზიანი ადგენა ქვეყანას. სანდრო, უკაცრავად შეგაწყვეტინებთ, რა აზარალებს საქართველოს, როდესაც ვიძახდით და ეს ადამიანი თუ პერმანენტულად ამას აკეთებდა, ხო, თავისი შემოტანილი ბიზნესით, ის აზარალებდა ამ ქვეყანას. ანუ იქაც ჯაჭვი იქნება, მარტო თვითონ ხომ არ არის ამ იმაში, არა? ანუ იქ ის ადამიანები, ვინც უნდა უშლიდნენ ხელს, რომ არ აზარალონ ქვეყანა, ანუ ისინიც გახვეულები არიან ამ კორუფციაში და იქაც აქ იგულისხმება, რომ 100 მილიონის ქონება შემოიტანა და არ დაიბეგრა იმპორტის გადასახადი და ქვეყანამ არ მიიღო გადასახადი. არ მიიღო გადასახადი, მაგრამ ამაში ხელს როცა არ უშლის, ვთქვათ, არავინ, ისიც თანამონაწილე ხდება ამ სქემის, თქვა, ამას ვიძახი და ისიც რაღაცა სარგებელს იღებს, ან ქთამის სახით თქვია ამას თუ რაღაც კანონის შეცვალა, მაგას გულისხმობ. ნუ აქ აი ისევ შენ კითხავს უბრუნდებით, რომ რატო არის საკანონო. მაგრამ ვიღაცის ჯიბეში მარტო იქ არ არის, ის ნაწილდება ვიღაცებთან ერთად ეს ყველაფერი, თქვა, ამას გულისხმობ. უბრალოდ არის ის ბიუჯეტში გადასახადი ქონდა და აღარ აქვს გადასახადი, იმიტომ რომ კანონი მიიღო ეგეთი. ანუ არავის ჯიბეში არ მიდის რეალ თავის თავისუფლად გადასახადისგან და სხვა შორის მისი ბიზნეს პარტნიორებიც იგივე საკეთებენ. აი ამას გულისხმობ, კანონით სარგებლობები. ანუ კი ჩვენ როგორც თქვა საქართველოს მიტაცებული სახელმწიფოა, ხო? ანუ რეალურად ჩვენ არ ყავს დამოუკიდებელი ინსტიტუციები, რომელიც აი თქვენ რასაც მიანიშნებდით, რომ თქვა ვიღაცა ან რაღაცა ორგანიზაცია, ინსტიტუცია აღდგომოდა წინ და თქვა რაღაცა შეეძლება. და თქვა რომ ესე არ შეიძლება ამის გაკეთება. ხო, კი, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ არ გვაქვს ჩვენ ესეთი ინსტიტუციები დამოუკიდებელი და სწორედ იმიტომ აკეთებს ეს ადამიანი ხა ამას, რომ მას იმედი აქვს, რომ აი ეს მიტაცებული სახელმწიფოს გამოყენებით ის შეძლებს თავისი ქონების ნაწილის გადარჩენას. თუმცა ეს ასე ვერ მოხდება, იმიტომ რომ საქართველოს თქვა თქვენი წინასწარმეტყველიც ამაზე საუბრობდა, რომ საქართველოს როგორც მინიმუმ საბანკო სისტემა გადაბმულია დასავლური საბანკო სისტემაზე და ისინი ფიზიკურად ისინი ვალდებული არიან აღასრულონ ეს სანქციები, არა იმიტომ რომ თქვა ეს მიაჩნიათ რომ სწორია, უბრალოდ ფიზიკურად მათ კონტრაქტებში უწერიათ რომ ამას თუ არ გააკეთებენ, მაშინ ისინი ბიზნესს დაკარგავენ ძალიან მარტივად. ანუ და ამის აღსრულება მოუწევთ. ასევე თქვათ საუბარია ხოლმე ქართულ ბანკზე, ხო, რომ ქართულ ბანკს გამოიყენებს, შეუძლია თქონდა ქართულ ბანკი გამოიყენოს აი ამ გვერდისავლის მეთოდებისთვის, თუმცა ქართულ ბანკი რას ნიშნავს ქართულ ბანკი გამოიყენოს? ანუ არ დაემორჩილოს, მაგრამ ის ბანკი ვეღარ იქნება ის ბანკი. ტრანზაქციები, ხო, თქვათ ანგარიშები ქართულ ბანკის საბანკო მომსახურება ქართულ ბანკის გამოყენებით ქართულ ბანკი გამოიყენოს ამ თავისი კომპანიების მომსახურებისთვის. და ამას ისედაც აკეთებდა მთელი ეს წლები. უბრალოდ ქართულ ბანკი ისევ საქართველოს ბანკზე და TBC ბანკზეა მიბმული, თუ მას უნდა საერთაშორისო ტრანზაქციების გაკეთება. ხო ხდებით, ამიტომ ეს ორი მთავარი ბანკი საქართველოშიაც გვაქვს, ისინი არიან რეალურად ვალდებულები, რომ ეს სანქციები შეასრულონ. და ხო, ნუ ამიტომ არ გამოვა მას, თქვა ეს საქართველოს რაღაცა დახურულ ციხესიმაგრედ ქცევა, რომელიც იზოლირებული იქნება. თუ ეს ამას მოახერხებს, მაშინ საქართველოს ეკონომიკა ჩამოიქცევა და ამაზე საუბრობენ ბევრი ექსპერტი. ხო, ანუ ამას ამბობენ ხოლმე, ამას გულისხმობენ, როცა ამ ეკონომიკის ჩამოქცევაზე საუბრობენ. და ხო, ამიტომ რა თქმა უნდა ეს რაღაცა კატათალგობანას სამარსკავს, ხო, ანუ სანქციები წესდება, შემდეგ რა თქმა უნდა რაღაც გვერდით გზებს პოულობენ, შემდეგ ისე, თუმცა როგორც თქვი, ანუ გამოცდილება დაგროვილი არის და თუ შევხედავთ თქვათ იმ ძირითადად არა მარტო რუს, მაგრამ ეხლა ბოლო დროს ეს არის აქტუალური რუს ოლიგარქებს, რომლებიც გამოგრძნებილების სანქციები. კი, ამაზე უკვე როგორც ოლიგარქებს ყავთ თავისი ესე იგი დაქირავებული საკმაოდ ისეთი სერიოზული იურისტები და ფინანსისტები, რომლებიც მუშაობენ როგორ დავაძვინოთ თავი ამ სანქციებს, ისე უკვე დაგროვდა საკმაოდ სერიოზული გამოცდილება მეორე მხარეს, რომ ეს როგორ ვერ დააღწია. ანუ სამართლებრივი და ეკონომიური. ამიტომ კი ბატონო, ამიტომ ეს პროცესი იქნება, ეს პროცესი გაგრძელდება, რადგან ეს უკვე ჩაეშვა, ასე ვთქვათ, მისი სანქციება და ის გამოცხადებულია როგორც კეთროვანი, ეს პროცესი მას დააზარალებს, რა თქმა უნდა.
აქვე უნდა ვთქვათ, რომ იმის ილუზია არ უნდა გქონდეს, რომ ეს ადამიანი დარჩება ვთქვათ, საერთოდ ფულის გარეშე და თანხის გარეშე, ესეც არ იქნება, რა თქმა უნდა. თუმცა რა არის აქ თავარი, ხო? მას საქართველოს აქვს მიტაცებული აი ზუსტად ამ თანხების გამო, ხო? იმიტომ რომ ის არის გაცილებით უფრო მდიდარი, ვიდრე ნებისმიერი სხვა ქართველი და ბიზნესმენი საქართველოში. ანუ მისი აი ეს ბიზნეს იმპერიის ნაწილობრივი თუნდაც რღვევა და ფინანსებზე ზომის დაკარგვა, ხო? პირდაპირ ითარგმნება მისი პოლიტიკური ფასის დავარდნას ნიშნავს. ამიტომ ეს აუცილებელი პირობა იყო და არის. ასევე მნიშვნელოვანია აქ რა რომ მის გარშე ეს სანქციები როგორც უკვე ვთქვი, ხო უკვე შეეხო მის ოჯახის წევრებს. მიუხედავად იმისა, რომ ეს პირდაპირ მისი ოჯახის წევრები არ არიან დასახელებული როგორც ვთქვათ, სავარო სანქციები ეხება მათ. ჯერ თუმცა უკვე შეეხო მათ. ეს რატო ხდება? ეს იმიტომ ხდება, რომ ბანკები, იურიდიული კომპანიები, ფინანსური მომსახურების კომპანიები, საინვესტიციო სერვისების მიწოდებელი კომპანიები, ანუ ყველა ის ძირითადი კომპანია, რომელიც დიდი ფულის პატრონებს ემსახურება, ხო? ისინი ყველა არიან ძალიან რისკ-მოშიში კომპანიები. ანუ ისინი არ იჭერენ უბრალოდ არ აწვიან თავის სერვისებს ისეთ პირებს, ან ისეთ პირებთან ასოცირებულ პირებს, ვინც არიან სანქციებში. და ეს რას ნიშნავს, რომ რეალურად საქართველოში ბიძინა ივანიშვილის პარტნიორები, ბიზნეს პარტნიორები და ასევე ის ბიზნესმენები, რომლებიც გარკვეულად არიან აფილირებული ქართულ ოცნებასთან და კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილთან, ისინი უნდა დაფიქრდნენ. იმიტომ რომ აი ეს თუ ქონიათ მათთან საუბარი, საინტერესოა ისინი რას ფიქრობენ და როგორ აგრძელებენ არსებობას ასეთ შემთხვევაში. ისინი ჯერჯერობით როგორც ჩანს, ისინი უყურებენ სიტუაციას, რა მოხდება, ხო, არც თქვათ იქ free business-ის განცხადებებს აწერენ ხელს და თქვათ, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ფიქრობენ, თქვათ, სხვადასხვა სცენარებზე, როგორც მინიმუმ სხვადასხვა სცენარებზე. ხო, იმიტომ რომ ეს სანქციები როგორც წესი წესდება, ანუ მათი მოხსნა ძალიან რთული არის და თუნდაც თქვათ აი რომელიმე საერთაშორისო ბანკში ან თქვათ ესეთ დიდ კომპანიებში თუ შენი სახელი მოხვდა აი ამ სიებ და რეალურად სიები აქვთ, აი ძალიან მარტივად სიები აქვთ, კონკრეტული ადამიანები, რაღაც განყოფილებები აქვთ, რომელსაც ერთადერთი ფუნქცია არის, რომ აბა სოფლიოში ვინა სანქციებს აწესებს, მოდი მოვიზიოთ მათი კომპანიები, მათი ოჯახის წევრები, შევიყვანოთ ამ ჩვენ სიებში და შემდეგ ტრანზაქციები რო ხორციელდება, ის იქ ავტომატიზებული სისტემები ამოაგდებს, ანუ ეგრეთ წოდებულ red flags დაადებს, რომ აი ეს კომპანია რაღაცა საეჭვოა. მე ეს კონკრეტული ადამიანი ჩახედავს, ეს იმის ცოლიაშვილია, ან კომპანიის დირექტორი იყო, ან ასე შემდეგ, ანუ და შემდეგ წდება ეს გააჩნია როგორი რისკის როგორი ამტანობა აქვს ამათი კომპანიას, წდება რომ მოდი არ გავეკაროთ რა, ანუ აი რატო გვიღებს. გასაგებია რომ არ არის დასახელებული რომ ეს მეუღლეა და მაგრამ მოდი არ გვინდა, რა თქმა უნდა აქვს უფლება. ამიტომ აი ესეთი ეს ედება ეს კეთრონება, ედება სხვა ადამიანს. მაგით არის კარგი სიტყვა მაგით. კი, და ამაზე აუცილებლად უნდა დაფიქრდეს ქართული ბიზნესი და განსაკუთრებით ის ბიზნესი, რომელიც დღეს ბიძინა ივანიშვილის თან ხარკის მიტანის დაახლოებით სარგებას იღებს, იმიტომ რომ სულ მალე შეიძლება შემოუტრიალდეს. სანდრო, ძალიან მოკლედ მინდა რომ ბოლო შეკითხვა დაგისვათ. აი ამ კრიზისულ სიტუაციაში, როდესაც ძალიან ბევრი ბიზნესი გაერთიანდა, რა თავარი ბერკეტი გაქვთ იმისათვის, რომ აი ეს კრიზისული სიტუაცია მეტნაკლებად დავძლიოთ და როგორც ახსენეთ, ქართული ეკონომიკა არ ჩამოიშალოს. ხო, ანუ ეკონომიკის ჩამოშლაც მე მგონი ეს ხშირად ამაზე არ უნდა გავაკეთოთ აქცენტი, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ რაღაცა ერთი დღე დადგება და იმის მერე ყველაფერი ანცუდად იქნება. ეს პროცესია, ხო, ეს რეალურად და ნუ ეკონომიკაც რეალურად თქვათ სიცოცხლის უნარიანია ხოლმე როგორც წესი. და დიდად დავხენილი არასდროს არ ყოფილა. დავხენილია და სამწუხაროდ საქართველოს მოქალაქეებს აქვთ რაღაცა სამტანობა, რომ გაჭირვებას იტანენ, ხო, რაც არ არის ცუდია, იმიტომ რომ გაჭირვება რო დგება, უნდა ხმა აიმაღლო და ამას ხშირად არ ვაკეთებთ ხომ. თუმცა რეალურად ჩვენ გვჭირდება რაღაცა გარდატეხა და ეს ერთადერთი შეიძლება იყოს მთავრობის და კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის მხრიდან დათმობაზე წამოსვლა. ძალიან მარტივად. ანუ აი ეს იქნებოდა რაც განმოხტავდა ამ სიტუაციას და ამის მე პირადად არ მაქვს. ხო, იცით რა, ანუ ნახეთ როგორ არის, ისევ მოდი ანალოგია გავალოთ ისევ პუტინთან.
ანუ იგივე სიტუაცია ზუსტად, რომ ვთქვათ, ეხლა არის საკითხი, რომ დაждდება თუ არა მოლაპარაკებებთან უკრაინასთან დაკავშირებით ტრამპთან, ხო? და ანუ აქაც რა თქმა უნდა ის მისი ნება როგორც არ დაждდება. უნდა ვაიძულოთ. ამაზეა საუბარი, ანუ ამერიკელები ამაზე საუბრობენ, რომ უნდა ვაიძულოთ. შეუქმნათ ისეთი პირობა, რომ ეს მოხდეს. ამიტომ იგივე სიტუაცია აქვს, პროტესტი უნდა გაგრძელდეს როგორც შეიძლება და რეალურად ეს სანქციები პროტესტმა მოიტანა. უნდა ვთქვათ ეს აუცილებლად. სანქციები არ იქნებოდა აქ, რომ პროტესტი არ ყოფილიყო. ამიტომ პროტესტი ყველა ის მრავალფეროვანი ფორმით არის თავარი ფუნდამენტი. თავარია, რა თქმა უნდა. და შემდეგ ეს დახმარებაც და ეს ყველაფერი მოდის. ამიტომ ეს უნდა გაგრძელდეს და ჩვენ ხო, რა თქმა უნდა, დამძიმდება მისთვის, ივანიშვილისთვის საკმაოდ სიტუაცია და რომ ასე შემოეცლება ხელიდან, ხო, რა თქმა უნდა, აღარ ექნება ეს თქვა ესეთ ერთიანობის შეგრძნება იმ ხალხში, ვინც ახლა მას გარშემო ყავს, რეალურად მას მოუწევს ამ გადაწყვეტილების მიღება. ძალიან დიდი მადლობა სანდრო საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ დროა დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. მშვიდობიან დღეს გისურვებთ. მშვიდობიან დღეს გისურვებთ. დღის განმავლობაში ბევრი სასამართლოებია ჩანიშნული, უკვე იმდენი სასამართლოა დღის განმავლობაში, რომ უკვე მერევა ვისი სასამართლო როდის არის და იმედი მაქვს, რომ როდესღაც დამთავრდება ეს ამბები ჩვენს ქვეყანაში და ვიცხოვრებთ თავისუფლად. თავისუფლება პოლიტპატიმრებს და ჩვენ შევხვდებით საღამოს რუსთაველზე და ხვალ გადაცემაში. ხვალამდე.